ეს გადაცემა ქუჩის ინტერვიუა. მე მარიამ ცარციძე. დღეს ჩემთან სტუმრად არის ფერმერ ქალთა ასოციაციის თავმჯდომარე, ქალბატონი ირინე ფხოველიშვილი. მოგესალმებით, მადლობას გიხდით სტუმრობისთვის. მოგესალმებით. მიხარია რომ თქვენთან ვარ სტუმრად, თუმცა კი არ შეიძლება რომ ეს სტუმარი ვიყო თქვენი დიდი მეგობარი ვარ. გისმით. ქალბატონა ირინე, გავარ თუ არა შიმშილის ზღვარზე? ეს საკმაოდ რთული კითხვაა. შიმშილი ზოგადად საკმაოდ ფართო მოცულობისა. თუ დავკონკრეტდებით, შემიძლია უფრო კონკრეტ მარაგი რო არ გვაქვს საქართველოში? კი, მართალია ხორბლის მარაგი არ გვაქვს საქართველოში, მაგრამ არის ფქვილის მარაგი გაკეთებული, მაგრამ მე უფრო სხვანაირად გავშლიდი თემას. ხორბალი ეს არ არის მხოლოდ ჩვენი კვების ობიექტი. მხოლოდ ჩვენ არ ვიკვებებით ხორბლით. ხორბლის ანარჩენით იკვებება ცხვირფეხაქოსანი პირუტყვი, იკვებება ფრინველი. ეს სწორედ მათ შიმშილობის გამომწვევი ერთ-ერთი მიზეზთაგანი შეიძლება გახდეს, თორე ფქვილი პურს რითიც ვაწარმოებთ, ეს არის ფქვილი. ფქვილის მარაგი მოგცემს იმის საშუალებას, რომ ქვეყანაში პური გამოცხვეს, მაგრამ რა ვაჭამოთ საქონელს და ფრინველს, რომელიც შემდეგში ისე ვიქნება ჩვენი კვების პროდუქტები, ხო? ამიტომ აუცილებლად ისე ვიმ აზრს დაუბრუნდები, რაზეც მე წლებია ვიბრძვი და ვითხო, აუცილებლად უნდა მოხდეს სახელმწიფო პოლიტიკის გატარება იმისთვის, რომ ქვეყანას ჰქონდეს თავისი ხორბალი იმ ოდენობით, რომ არ შეექმნას ასეთი კრიზისული მდგომარეობა. როდესაც უკრაინის ომამდე ერთ-ერთ გადაცემაში დავაყენეთ საკითხი, რომ ჩვენ გვაქვს რესურსი იმის, რომ შევქმნათ, ვაწარმოოთ იმდენი ხორბალი, რომ რაღაც გარკვეული რეზერვი შევქმნათ, ბევრმა ძალიან ცუდი კონტექსტით მოგვიხსენიეს და არ მოერიდნენ იმის თქვას, რომ რა დროს ეხლა ხორბალია. ვფიქრობ, რომ იმ მინისტრის ის მოადგილე, რომელიც ამბობდა, რომ მიწები გავასარწყავიანო და მერე ხორბლისთვის მოვაცდინო, შეცვალა პოზიცია და დარწმუნდა, რასაც ვეუბნებოდით, ჩვენ მართლები ვიყავით. არ შეიძლება ჩამოკიდებული იყო მოსისხლე მტერზე. მართალია დღეს გამამართლებელია, ასე ვთქვათ, ის მოვლენა, რომ უკრაინაში ომი დაიწყო, რუსეთ-უკრაინის ომი დაიწყო და ამიტომ ხორბლის შემოტანა რუსეთიდან ვეღარ ხერხდება, მაგრამ ჩვენ არასდროს არ ვიყავით დაცული იმისგან, რომ ერთშვენიერ დღეს რუსეთს ჩვენს მოსისხლე მტერს, ჩვენი კარგის არმდობ ქვეყანას ეთქვა, რომ არ მოგაწვით ხორბას და იყავით კარგად. ანუ ჩვენ თითქმის მათზე ვართ დამოკიდებული, ხორბლის იმპორტზე ვართ დამოკიდებული და განსაკუთრებით ისეთ ქვეყანაზე, როგორც არის აგრესორი რუსეთი. რატომ? აი, რატომ ვართ დამოკიდებული? ეს რატომ და განარ შეგვიძლია სხვა ქვეყნიდან ხორბლის შემოტანა, მაგრამ შედარებით იაფიჭდება რუსეთი და ხორბლის შემოტანა ვიდრე სხვა ქვეყნიდან. თითო ნედლეული, როდესაც არის იაფი, პურიც შესაბამისად არის იაფი. ეხლა შეიძლება ალტერნატიული გზების გამონახვა, შეიძლება შემოვიდეს კანადიდან, შემოვიდეს ყაზახეთიდან, მაგრამ ეს საკმაოდ გააძვირებს პურის ფასს. იმის გამო, რომ ჩვენ შევძლოთ თავის გადარჩენა, მე ვერ ვიტყვი იმას, რომ 600,000 ტონა ხორბალი გჭირდება ქვეყანას და ამას მთლიანად ვაწარმოებთ ქვეყანაში, მაგრამ ის მაინც ხომ შეგვიძლია, რომ თუ დღეს ვაწარმოებთ 150,000 ტონას, გავზარდოთ ეს რაოდენობა 400,000 ტონამდე და ამის საკმაოდ რეალური შანსი არის. თუ რა თქმა უნდა, სწორი პოლიტიკა იქნება გატარებული. დღეს ჩემი გადაცემის თემა ეს არ არის მხოლოდ, ჩემი გადაცემის თემა არის მოძრაობა ერთად და რომ მითხრათ, რატომ მოძრაობა ერთად? იმიტომ რომ გათითო კაცება გვეყვა. იმიტომ რომ ერთად ყველაფერს შევძლებთ. იმიტომ რომ ერთად ყოფნით, ერთად დგომით, ძალიან ბევრით საქმეს გავაკეთებთ. ეს მოძრაობა არ არის თავის მოსაჩვენებელი ვინმესთვის. ეს არის მოძრაობა იმისთვის, რომ ყველა მიგრძნობს, რომ მარტო არ არის. ჩვენ ვიქნებით ყველასთვის და ყველა იქნება ჩვენთვის. ჩვენ გავალთ რეგიონებშიც. ჩვენ მოვუსმენთ აბსოლუტურად ყველას და მაქსიმალურად ვეცდებით ვიყოთ ობიექტური ხიდი მოსახლეობასა და ხელისუფლებას შორის. მე სხვათა შორის მქონდა ესეთი შემთხვევები, როდესაც გასვლებს ვაკეთებ რეგიონებში და ძალიან ხშირი გასვლები მაქვს. მქონია ესეთი შემთხვევები, რომ შეხვედრების დროს ერთმანეთის პირისპირო დამჯდარან ფერმერი და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენელი ძალიან ბევრი პრობლემა უცებ გადაუწყვეტიან. ეს იმას ნიშნავს, რომ კომუნიკაციის პრობლემაა. ერთ-ერთი ჩვენი ძირითადი საქმე იქნება სწორი კომუნიკაცია.
ყველა მიმართულები. ერთ-ერთი ჩვენი მიმართულება იქნება ვისაც უჭირს მის გვერდით ყოფნა. ეს არ არის მარტო მატერიალური დახმარება, მარტო ის არ არის რომ ადამიანს შეა და ერთი პური მიუტანო, არა. ადამიანს არა მარტო პური უნდა მიუტანო, არამედ იმ პურის მოყვანის უნარებიც უნდა შეასწავლო. Ну, რა თქმა უნდა, პურს ეხლა პირობითად ვამბობ, ზოგადად ჩვენ უნდა შევეშვათ ასე გაღებულ პირში ლუკმის ჩადებას. ჩვენ უნდა ვასწავლოთ, როგორ უნდა მოიპოვოს თავისი სარჩო და საბადებელი. რა თქმა უნდა, ეს ძალიან რთულ საქმეს შევეჭიდეთ, მაგრამ მე მიხარია, რომ სწორედ ამ მოძრაობის დამფუძნებლები ვართ ქალები. ქალები, რომელმაც ყველაზე კარგად ვიცით როდის, სად, ვის, როგორ ჭირდებით. როგორია თქვენი სამომავლო გეგმები? სამომავლო გეგმები ვერ ვიტყვი რომ თქვათ ნათელია და ხელის გულზე გვიდევს. ეს თანდისთან საქმიანობა გვიჩვენებს. მე მჯერა რომ ძალიან ბევრი ბიზნესმენი მიხვდება რას ვაკეთებ და ჩვენს გვერდით დადგება. ბევრი ტელევიზია შეიცვლის თავის პოზიციას და მარტო სკანდალებზე აღარ იქნება ორიენტირებული, პირიქით დაიწყებენ რეალურად ქვეყანაში რა ხდება მის დანახვას და როგორ შეიძლება რომ აი ამ სიტუაციიდან ერთად გამოვიდეთ. ჩვენ თუ გვინდა ქვეყნის გადარჩენა, ერთად უნდა ვიყოთ. დამთავრდა, ჩვენ ვიცით გარეშე მტრები, ვიცით მათთან ურთიერთობა, მაგრამ ყველაზე დიდი მტერი შინაური მტერია. აი ეს უნდა დავივიწყოთ. უნდა ერთხელ და სამუდამოდ ვთქვათ, ქვეყანას ვჭირდებით და ქვეყანა ჩვენ გვჭირდება. თუ ვიტყვით, რომ ქვეყანას არ ვჭირდებით და ქვეყანა ჩვენ არ გვჭირდება, მაშინ უნდა ვთქვათ ყველაფერზე უარი. მე ამაზე უარს ვერ ვიტყვი. ჩემთვის საქართველო არის ყველაფერი. საქართველოს არის ჩემი სამშობლოს და ჩემი ოჯახის და ყველა ქალს, რომელსაც უყვარს თავისი ოჯახი, მას უყვარს თავისი სამშობლოც. მადლობას გიხდით ჩემს გადაცემაში სტუმრობისთვის. ეს გადაცემა ქუჩის ინტერვიუ იყო. მე მარიამ ცარციძესთან.